გზარმა გამაჩერა ორი სიტყვის, აი როგორც გავჩერდი თუ არა და უნდა ეთქვა სიტყვა და ბრახვანი იყო და გადამაგდებინა თავი, აი ახლაც თქვა მეტყვება და დანარჩები არც ძღოლები დამენახია და როგორ დამარტყა, ვინ დამარტყა, ვერაფერი ვერ გავიგე. დავინახე რომ ერთი მანქანა მიდიოდა, ცოტა გვერდზე იყო მეორე მანქანა და შეზახების მომენტი მე ნამდვილად არ მინახია. ვერაფერ არ დაშავებული მგონი არა, აი მას სასრაფუნდას. გასახვეში ადიოდა ალბათ ეს ტაქსი. მეტი არაფერი, ერთ წამში მოხდა ყველაფერი.